ფულით გაკეთებული პენსია რაში დაიხარჯება? მეფასო ჯემაღეთ. ფულით პენსია, ჰილე, მახინაცია, ღლეტვა, ქუცვა ჩვენ შერიღეთში აკრძალულია, ჰარამია. მუსლიმანი პატიოსანი ადამიანს, პატიოსან ადამიანს ნიშნავს მუსლიმანი. პენსია საიდან მოდის? სახელმწიფო ხაზინიდან მოდის. სახელმწიფო ხაზინა ამ ქვეყნის მოქალაქეების ყველასი საერთო ჯიბეა, რომელშიც ყველას გადასახადი მიდის და შემდგომ იქიდან ყველამ თანაბრად უნდა მიიღოს სარგებელი. იქედან ჰილეით რამე სარგებელის მიღება ნიშნავს ამდენი ხალხის ჰახში შესვლას, რომელსაც ჩვენ ყულ ჰახს უწოდებთ და რომელსაც დიდი გაფრთხილება სჭირდება. შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ იქ რომ არიან ხალხი, რომლებიც არასწორად იქცევიან, თავისებურად ჯიბეში იდებენ, ასე აკეთებენ, ისე აკეთებენ. ჩვენ ხომ დავიჩაგრეთ ამ შემთხვევაში. შეიძლება ამ კონკრეტულ შემთხვევაში დავიჩაგრეთ, მაგრამ მუსლიმის ვალია გამოასწოროს, კი არა რომ იმ უკეთურებას თვითონაც შეუერთდეს და უფრო უარესად გააფუჭოს, გააბრუდოს საქმე. არა. ჩვენი ვალია გამოსწორება. შუამალ ალაიჰისალათუ ვესალამ, როდესაც თქვენ დაინახავთ რაიმე უკეთურებას, იგი გამოასწორეთ საკუთარი ხელით. შეგიძლია? თუ არ შეგიძლია, მაშინ ენით, თუ არ შეგიძლია, გულით მაინც შორს დადექ იმის ხელს. რადგან ამის იქით იმანი არ არის.